მოგიყვებით ამბავს, რომელიც ერთნაირად შეაძრწუნებს ყველას. Შიდა ქართლის ერთ-ერთი მუნიციპალიტეტის ერთ-ერთ სოფელში, რომელსაც ჩვენ შეგნებულად არ ვასახელებთ, 14 წლამდე მოზარდებს შორის სექსუალური კავშირი შედგა. Იყო თუ არა კავშირი ძალდატანებით, ანუ მოხდა თუ არა გოგონას გაუპატიურება, ამაზე საუბარ სოფელში ყველა გაურბის, თუმცა კავშირი რომ შედგა, ეს ყველა მიცის. Სავარაუდო მოძალადეზე ღიად საუბარი არავის უნდა, გოგონას ამბავი კი დიდად არავის ადარდებს. Შემთხვევა ორი კვირის წინ მოხდა, ჩვენი ინფორმაციით საქმეში არც ფსიქოლოგები და არც სოციალური მუშაკები არიან ჩართულნი. ბავშვებს შორის რაღაცა რომ მოხდა. ეგა რომ მოხდა არ არის შოუ შეზრუმილი. ტყუილი არის რა. მითხრა რომ ტყუილი არის. რავი მე როგორია აი მივიდივარ მოვიდივარ და ტყუილი არის. თუ ისა ის ბავშვი ვანია სკოლაში არის. ყოვილი ვინ მოიგონაო? არ ვიცი ახლა ყოვილი მე ძილის გავძივარ, აი ახლა მაი მაგითა მოვედი. ეს ყოვილი რა ისო? ხო. მოიცე ეს ძილინა თოლე ეს სკოლაში ამ ბავშვების ამბავი რომ მოხდა, რა მოხდა? მე არა ვარ აქაური. და ისე რა განიკეთ სოფელში? რა ვიცი არ ვიცი არაფერი აი სიმართლე რომ არაფერი. რას ამბობენ სოფელში? გაუპატიურება იყო თუ? არ ვიცი, აი ვერ გეტყვით, მე ვარ სტუმარი, აქა ჩიმშულთანა ვარ მოსული. ისე რას ამბობენ? გაიგებდით ახლა სოფელში ყურმოკვრით მაინც? რა ვიცი, აი არ ვიცი რა არაფერი არ ვიცი. ეს რამდენი ხანია რაც მოხდა? ორი კვირა იქნება მაინც. ორი კვირა? ხო. და რა მოხდაო ქალბატონო? არ ვიცი არაფერი, აი ხო გეუბნები. თუ არიცით რა იცით აბა ორი კვირა მოხდა? მე გაგებული მაქვს შორიდან, გავიგერო ესე ბავშვებს, არ ზუსტად არ ვიცი არა. ბავშვებს რა? აი მე არ ვიცი მეთქი, მე ვარ სტუმარი აქა მოსული და არაფერი არ ვიცი. რას ამბობენ მაინც ახლა ყურმოკვრით გეცოდინებათ? არ ვიცი, მე გარეთ არ დავდივარში. და თუ არიცით ვიზე გეკითხებით? ახლა ისე როგორ სოფელში იქნები რომ არაფერი გაიგო, მაგრამ რა გაიგეთ? ძირითადად არაფერი არ გაიგეთ აი თქვენ. არა, ძირითადად არაფერი არ გამიგია. არ ვიცი. მეტი წილეთავ წევარ მე ამ ხნის ქალი ვარ 84. გაუპატეურაო გოგო ამბობენ? არ ვიცი. როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი, შემთხვევა სასწავლო საათების დროს მოხდა, თუმცა კლასში არ მყოფი ბავშვები არავის მოუკითხავს. მოზარდები ერთ კლასში სწავლობენ და დღემდე ერთ მერხთან შედან. ტელეკომპანია თრიალეთის გადამღები ჯგუფის გამოჩენამ საგანმანათლებლო დაწესებულების დირექტორის გაღიზიანება გამოიწვია. სკოლის ხელმძღვანელი მოსწავლეების თანდასწრებით არაადეკვატურად იქცეოდა. იმის მაგივრად, რომ ადმინისტრაციას პრობლემა გადაეჭრა და მოზარდებისთვის ფსიქოლოგი და სოციალური მუშაკი მოეხმო, თრიალეთის ინფორმაციით დირექტორმა ამბავზე საუბარი აუკრძალა ყველას, მოსწავლეებსაც და მასწავლებლებსაც. თქვენ ვიმზადებით? ვთხოვთ, ტერიტორია დატოვეთ. დირექტორი ხო? ტერიტორია დატოვეთ, კომენტარს არ ვაკეთებ. რასთან დაკავშირებით? გაბრძანდით. საკითხი ხო არ გვიქნება, ქალბატონო, ჯერ. გაბრძანდით. არა გაქვთ აკოპნის ისტორია. არა, ვინ მოგწოდნება? კანონი მაჩვენა. არანაირი კანონი არა გაქვთ. უცხო პირი ბრძანდებით. ნიკა. დატოვეთ ეზოს ტერიტორია. ტერიტორია დატოვეთ. ეზოს გარეთ გაბრძანდით. ეზოს გარეთ გაბრძანდით. ეზოს გარეთ გაბრძანდით. არა აქვს მნიშვნელობა. ეზოს გარეთ გაბრძანდით, დატოვეთ ტერიტორია. თქვენ იცით რა გაინტერესებთ? თქვენ გაინტერესებთ მხოლოდ თქვენ პრესტიჟულები როგორ გახდეთ. თქვენ რასაა პრობლემა და პრობლემისთვის მოვედით? ბა დიახ. არაფერი, მე კომენტარს არ ვიძლები, უბრალოდ ტერიტორიას არ ტოვებენ და ესენი არიან უცხო პირები ემწუჩი. სკოლის ტერიტორიას სასწრაფოდ დატოვეთ. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ფაქტზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 117 მუხლის მეოთხე გე პუნქტით დაიწყო. უცხებაში გვითხრეს, რომ ექსპერტიზის დასკვნის შემდეგ გაუპატიურება არ დადასტურდა. ამ დროისთვის გამოძიება უკვე შეწყვეტილია, თუმცა ვინაგებს პასუხს იმაზე, რომ 14 წლის მოზარდებს მთელი სოფელი ეჭვის თვალით უყურებს. ისინი უკვე ყველასთვის თითით საჩვენებლები არიან. ვინ არის ვალდებული ბავშვების რეაბილიტაციაზე? ჩვენი ინფორმაციით სკოლის მოსწავლეებთან ფსიქოლოგები არ მუშაობენ. მათთან ღიად არც პედაგოგები საუბრობენ, თუმცა ჩუმად კედელსამოფარებულები ყველა მათ ამბავს განიხილავს და აქილიკებს.